ბატონო პატა, ერთ-ერთი ბოლო განცხადების დროს, რომელიც სწორედ ამ მოძრაობამ გაავრცელა, მათ ეთქვეს დააყენეს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოსთვის გაწეული დახმარების მიზნები, მათი განცხადებით დაფინანსების ნაწილი მოხმარდა სახელმწიფოს და ეკლესიის წინააღმდეგ მიმართულ კამპანიებს. ერთგვარად თქვენი პერსპექტივიდან, თქვენი გამოცდილების გათვალისწინებით, მრავალი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორში თუ სამთავრობო სექტორში მუშაობის ფარგლებში როგორ შეაფასებდით 30 წლიანი სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში როგორ ეხმარებოდა ან დაეხმარება საქართველოს ამერიკის შტატები ამერიკის საელჩო როგორც კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარების გზაში ასევე თავდაცვისა და უსაფრთხოების გაძლიერებაში თუ სხვადასხვა სახის სოციო-ეკონომიკური პროექტების ფარგლებში რა მაგალითების მოხმობა შეიძლება ერთგვარად ამ ტიპის განცხადებები იყოს სოზარ სუბარის სინდიზზე იმიტომ რომ ხებზე ვერაფერს ვერ ვიტყვი და არც ხუნდაძეზე არც ხებზე წამოდგენა არ მაქვს მაგრამ საყო დამცველი იყო სოზარ სუბარი მისი ფინანსების მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ადამიანის უფლებებს რო იცავდა მათ შორის თანასწორობას რასაც ახლა აბრალებენ ომჯარიას თითქოს ეკლესიას ებთვის ზუსტად ამას აკეთებდა სოზარ სუბარი ამერიკელების ფულით ეს იყო ბუნებაში მისი ამოცანა იყო თანასწორობის პოზიციების გამყარება რელიგიური სწორედ მის დროს შეიქმნა სახალხო დამცველთან უნიკალური სტრუქტურა როგორც არის რელიგიური თქვია ორგანიზაციების საკოორდინაციო საბჭო არის იქ ის ეთიკური უნიცესობის საკოორდინაციო საბჭო არის და ის ხელმძღვანელობდა მას ამიტომ მართლა მიკუს ასინგის ლაპარაკობს ასაა როგორ ამოდის მისი პირიდან ეს როცა თვითონ არის მაგალითი მისი წარმატება არის მაგალითი იმისა თუ როგორ ხარში უედგა სოფლიო და ამერიკის შეერთებული შტატები სწორედ სახალხო დამცველს და მისაპარას. ასე გარდა ამისა, უკვე რაც მე შემილია ჩემი მხრიდან ვილაპარაკო, ეს არის მაგალითად ყველა დიალოგის ფორმატები, რომელიც ტარდებოდა ქართულ-აფხაზურ, ქართულ-ოსურ დონეზე. როცა საქართველოს კაპიკს ვერ გააგდებინე ქონდა, ეს პერიოდი არც ქონდა და როცა ქონდა, არიზლოდნენ, ანუ ყველა სამოქალაქო დიალოგი, სადაც მონაწილეობდნენ პოლიტიკოსები, ყველა წარმატებული დიალოგი იყო როგორც სამოქალაქო სექტორი გაკეთებული. და ჩვენ ვიწევდით პოლიტიკოსებს, ჩვენ სტუმრები იყო თქოს ასე, მათ შორის სოზარ სუბარიც მონაწილეობდა ხოთაშურს ამ შეხვედრებში და რა თქმა უნდა აი ამ ტიპის ღონისძიებებს სამშვიდობო ქვია პროექტებს, მე სამა ადამიანის უფლებების დაცვის პროექტებს, რელიგიურ თავისუფლებების პროექტებს, ყველაფერს რა თქმა უნდა აფინანსებს დასავლური ინსტიტუტები, პირველში რა თქმა უნდა, პირველში ცალსახად უნდა ითქვას, ანუ რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამიტომ ძალიან უსინდისო და უნამუსო განცხადება არის ეს, როცა იმეორებენ სრულიად სიტყვასიტყვით იმეორებენ რუსულ ნარატივს. მე ხა რეგულარულად კითხულობ ოსურ და აფხაზურ პრესას, ჩემი პროფესიაა და ამას ვალდებული ვარ. აი, რასაც ლაპარაკობს ეს ოთხეული, ამას ლაპარაკობენ მუდმივად სოხუმში და ცხინვალში, რომ ნატო არის საშინელება, ისინი აფინანსებენ ომს და უკვე ვიბნევი, მოსკოვი პირდაპირ კარნახობს ამ ოთხეულს. უნდა ელაპარაკო თუ უკვე სოხუმისა და ცხინვალის გავლით აღშენებენ აი მუსგავსობებას ამას რასაც ინდიკატორობთ რომ არა დასავლეთის ხარდაჭერა საქართველოს ვერ შედგებოდა სამოქალაქო სექტორი რასაც ძლიერი ხონიერი და როგორც რუსეთი ებრძვის სამოქალაქო სექტორს ისე შორსავიდნენ ძალიან რაიმეთულებით იცით ეს უცხო აგენტები და ასე მთელი ამბები ან გააგორებს მთელი კამპანიები გამოყრილი არიან ადამიანები სამოქალაქო სექტორის ხალხი პრაქტიკულად უკვე აღარ დარჩა რუსეთში აი ზუსტად ამ პოლიტიკას ახორციელებს დღეს ეს ოთხეული და ესა სამარცხინო პრაქტიკულად არ ამერიკა ბრალში რასაც დღეს ხდება ქვეყანაში თორედ ეს ქართულად ხდება რომელიც აი რუსეთის აი ამ უმსგავსო რიტორიკას და პროპაგანდას ეწევა რათა ეჭქვეშ დააყანოს საქართველოს სამოქალაქო სექტორი ეს არის ძალა რომელიც პოლიტიკაში არ მიდის პოლიტიკა არაინტერესებს, მაგრამ პოლიტიკოსებს კარნახობს რა უნდა გააკეთოს. ამიტომაც ძლიერი სამოქალაქო სექტორი მას არ აქვს ოპოზიციონერობის პრეტენზია, მას არ აქვს პრეტენზია რომ ხელმძღვანელობაში მოვა. თუ ვინმეს უნდა პოლიტიკაში მოსვლა, მე მაგალითად სოზარი მაგალითად არა, ჩვენ მივდიოდი პარტიაში და პარტიიდან ხვდებოდით პოლიტიკაში და არა ჩვენი სამოქალაქო აქტიურობით. და ეს მან კარგად იცის ნამდვილად მან კარგად და თელ ტრაგედია მის ემაშია. ხუნდაძე ვერ ხვდება ამ რაღაცებს და ფეგურთელი რომამის გვარი არც კი ვიცი, არც მაინტერესებს, ის ვერ მიხვდება ამ რაღაცებს. მაგავ ეს ამან ისიც ყველაფერია ამიტომ ორმაგა სამაგად არის უფრო მისი ბრალეულობა ამ ყველაფერში ამ მსგავსობაში